6500000 დოლარი სახელმწიფო სასარგებლო სწორედ ამ თანხის გადახდა დააკისრა საარბიტრაჟო სასამართლომ ყოფილ თაღლითობასა და სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი პროექტის ჩაგდებაში პარიზის არბიტრაჟის მიერ მხილებული ხაზარაძე ჯაფარაძის დუეტი კამერებთან არჩნდება. ემალებიან კითხვას, როდის აპირებენ სასამართლოს მიერ დაკისრებული თანხის გადახდას. სამართლებრივად დამარცხებულის დასაცავად მზად არც მათი სპიკერი აღმოჩნდა და პასუხს გაექცა. თქვენი ლიდერი რატომ არ იხდის ჯარი მას? იმედის ლაიფსტაილი არ დაქვს, გასაგებია. არა, ეს ლაიფსტაილი საქართველოს წინააღმდეგ სარჩელის ავტორები და საკუთარი საჩივრის წაგებულები თუ კანონს ნებაყოფლობით არ აღასრულებენ, სამართლებრივი მექანიზმებით მოუწევთ. აქამდე მათ ნებაყოფლობით არ გამოუთქვამ ცურვილი არ მოუმართავთ ამ თანხის გადახდის მიზნით. ჩვენ გვინდა რომ ჯერ დაველოდოთ, მიუცეთ შესაძლებლობა მათ, რომ საკუთარი ნები შეასრულონ სავალდებულო გადაწყვეტილება, მას შემდეგ როდესაც ჩავთვლით რომ ისინი ნებაყოფლობით არ ასრულებენ, სახელმწიფო გამოიყენებს მისთვის მინიჭებულ უფლებამოსილებას. ხაზარაძე ჯაფარიძე ანაკლიის სპორტის მშენებლობაზე მთავრობისგან ხელშეკრულების შეწყვეტას აპროტესტებდნენ და ბიუჯეტიდან მილიარდ ნახევარს, ანუ ქვეყნის ბიუჯეტის მეოთხედს ითხოვდნენ. თუმცა სახელმწიფოს წინააღმდეგ ცილისწამებას წერტილი პარიზის არბიტრაჟმა დაუსვა და მათი პოლიტიკური მიზნების გაშიფრა. ფინანსური მაქინაცია, ბიუჯეტიდან ფულის მოგების გეგმა და ხალხის ხარჯზე გამდიდრება. ის რომ ხაზარაძე არ იხდის საერთაშორისო არბიტრაჟო სასამართლოს მიერ დაკისრებულ ჯარიმას, ეს არის მისი ბუნება. საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ექვემდებარება და საქართველოს სახელმწიფოს ვალდებულებებს როგორ შეასრულებდა. აი ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, რომ ზუსტად ასეთი თაღლითური სქემებით მოქმედებდა ის, როცა იყო ბიზნესში და ეხლა უნდა რომ იმოქმედოს პოლიტიკაში. იქ თუ შეეძლო საქართველოს მოქალაქეების გაკოტრება და გადაგდება, აქ ის ვეღარ შეძლებს, იმიტომ რომ დღეს ხელისუფლება 26 ოქტომბერს ეკუთვნის საქართველოს საზოგადოებას. ანაკლიის კონსორციუმმა ინვესტორი წლების განმავლობაში ვერ იპოვა, ვერ შეავსო საკუთარი კაპიტალი და ვერ მოიძია პორტის ასაშენებლად საჭირო 400 მილიონი. ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვადები მათ სახელმწიფომ 6 ჯერ გადაუვადა, თუმცა ხაზარაძემ ანაკლიის პროექტი ჩააგდო. ქართულმა ოცნებამ, რომ ისმა ხელისუფლება მართულმა გუნდმა, ყველაფერი გააკეთა, სამუშაო ჩანაწერიდან დაწყებული, დამთავრებული ყველანაირი ფულადი სახსრების გაცემით, მიწების შესყიდვებით, სხვადასხვა პროექტების შემზადებით, იმისათვის რომ ანაკლიის პროექტი განხორციელებულიყო, მათ შორის გაადვილებოდა მამუკა ხაზარაძის და მის ჯგუფს მოზიდვა ინვესტორების, ხოლო საპირისპიროდ ამისა ლობისტურმა კომპანიამ სახელწოდებით პარტია ლელომ და მისმა დამფუძნებლებმა არაფერი არ გააკეთეს იმისათვის, რომ ეს პროექტი განხორციელებულიყო. უბრალოდ ბოლო ეტაპზე მოითხოვეს, თუ შეწყდებოდა ტვირთბრუნვა სხვადასხვა მხრიდან და ძირითადად აღმოსავლეთიდან, ამის გარანტი ყოფილიყო საქართველოს მისი ბიუჯეტი და საქართველოს გადასახადის გადახდელი. წლების განმავლობაში საშუალება არ ქონდა სახელმწიფოს განევითარებინა ეს ინფრასტრუქტურა, აი ეს შესანიშნავი პროექტი. გააჩერეს სასამართლოში, ატყრიეს ქვეყანა და ითხოვდნენ სახელმწიფოს ჩვენი ხალხის დაზარალებას და არ გაუვიდათ და ეხლა უნდათ აი ამ 650000-ზე გადაიტანონ საზოგადოების ყურადღება. სამართლებრივთან ერთად პოლიტიკურად დამარცხებულ ხაზარაძე ჯაფარიძეს მილიარდ ნახევრის მოგების ნაცვლად საქართველოს სასარგებლოდ 650000 დოლარის გადახდა მოუწევთ.